Milyon adam yanamda amu bedurebaşı çartuli da milyonuz guşe matki varı kide titos ori qavs daxlobit sruliat sakartvelo romelic madlobas euneba xelisupas am kanonis shemotanisatvis sruliat sakartvelos artserti binadari arari vinc am kutkhit khardacheras ar gamotkams am kanonis mimart amiton nebismeri oponenti damartsxebulia ekhla meore reklamasan dakavshirebit სხვისი უბედურებით ნაშოვნი ფული არამია და ალავის არ შეერგება. ამიტომ ამაზე ნუ გავაკეთებთ, წააგებთ, ნუ იტყვით ამას, რომ რეკლამა ამას და სოციალური რეკლამა კიდე შეფარვითი ანტირეკლამა თითქოს და ეს არის არაპირდაპირი რეკლამა. ყურადღების მიპყრობა ხდება. ამიტომ აქაც წააგებთ, ნუ იტყვით, გთხოვთ სულ ყველას, ჩვენ ერთი კოლეგიალური ორგანოს წევრები ვარ და სახელი არ შევირცხვინოთ. რაც შეეხება მეორე მხარეს იმდენი პოტენციალი არსებობს დალოცული შეიძლება კარგი საქმის რეკლამა გავაკეთოთ ნორმალური ცხოვრების წესის ჯანსაღი ცხოვრების წესის კარგი პროდუქტების და კიდევ ერთხელ გავაფრთხილებ ყველას ჩემს კოლეგებს ჩემს მეგობრებს ოჯახის წევრებს სულ ყველა საქმისანდებით ჩემთვის პოზიცია ოპოზიცია ერთი ხართ აკა სულ ყველანი წამლის რეკლამას თავი ავარიდოთ თვით მკურნალობა სიკვდილისკენ მიმავალ გზას ნიშნავს. ადამიანმა არ იცის როგორ სად გამოიყენოს მედიკამენტი. ეს კიდევ დიდი უბედურება, ამიტომ რეკლამის მიმცემებმა, რომლებიც კეთილშობილ აზრს უნდა ემსახურებოდეთ, გთხოვთ დაუკვირდით, რა საქციელს ჩადიხართ. წამლის რეკლამა მხოლოდ ექიმებისათვის დახურულ სივრცეში აუხსენით ნოვაცია და ექიმები თვითონ მიიღებენ გადაწყვეტლებას ამა თუ იმ გამომწვევის დროს პაციენტს როგორი წამალი დაუნიშნონ. თქვენ ამას ფულის სანაცვლოდ ანგარებიანი კუთხით ნუ გააკეთებ. ეს ჩემი თხოვნა იქნება უკვე კატეგორიული თხოვნა. და ბოლოს ასაკიო ბძანა აქა 21-დან 25-ზე რატო აციეთო. პირველი ის ტვინის უჯრედები, რომლებიც პასუხს აგებენ ემოციაზე ლაბილურნი არიან და ყალიბდებიან დროთა ვითარებაში. მედეგნი ხდებიან დროის გარკვეული დროის გავლისვენე და თავის თავზე დოლაბის დატრიალების მერე. დიახ, 25 წელი კი არა, მე ჩემინება რო იყოს 30 წლამდე ავწევდი ამ ასაკს, შეზღუდის ასაკს. იმით რომ საქართველოში 40 წლის კაცის ბავშვად ითვლება მშობლის ფთის ქვეშ. ეს ტრადიცია სამხრეთელებს გვაქვს. 25 წელი შემოთავაზებული ნამდვილად მისაღებია. დიდი მადლობა.